მოგესალმებით, მე ვარ ნოდი ეკატერინე სამტრედიდან. ვარ 22 წლის, 11 წელს როცა გავხდი, მშობლებმა შემამჩნიეს, რომ ჩემი სმენა გავუარეს და ანუ კარგად არ მისმოდა. როდესაც ვიყავი შოუს და მიცხოვდნენ, ვერ ვიგებდი. აღმოჩნდა, რომ სმენის ორ მხრივი დაქვეითება მაქვს, მეორე მესამე ხარისხი. ძალიან რთულად მიიღეს, ანუ იყო ბევრი ცრემლი, გოლის ტკივილი. Და ის ამან ჩემზე ყველაზე მეტად იმოქმედა. მასწავლებლებმა შემამჩნიეს ეს, ანუ მშობელს არ უთქვამს, არ აუხსნია, რატომ ხა ამას მალავდით. ასე თუ ისე მასწავლებლებს ჰქონდათ ინფორმაცია და მე ვიჯექი წინ მასწავლებელთან, რომ უკეთესად გამეგო. არათანაბარია ჩვენი პირობები სამტრედიაში და მაგალითად თბილისში, იმიტომ რომ თბილისში ჩემს მეგობრებს მყავს მენა დაქვეითებული მეგობრები, რომლებსაც უფინანსებენ აპარატებს, საუკეთესო აპარატებს, რომლის ღირებულებაც 10000-ია მაგალითად, უფინანსებს თბილისის მერია და ჩვენ სამტრედიის მერია ამას არ გვიფინანსებს და ეს არის ძალიან რთული და ძალიან ცუდი. ყავს 5 წლის შვილი, რომელსაც შეიძლება გაყვა ექიმთან, მაგრამ ვერ მიყვებით ამოუკიდებლად, არ გესმის ასამბობს ექიმი, ვერ არჩევ მის სიტყვებს, იძულებული ხარ წაიყვანო სხვა. კერძო პირმა მომწერა სოციალურ ქსელში, რომ ეკა, მე მაქვს აპარატები და შემიძლია რომ გაჩუქო. ერთი კვირა, რაც აპარატები ჩავიდგი, შედეგს ცნობ, რა თქმა უნდა, და ძალიან ემოციური იყო პირველად აპარატის გაკეთება. როდესაც პატარა იყო ბავშვი, უმეტესად ბავშვთან მარტო მიწევდა ყოფნა. მაგრამ ამას ჩემთვის პრობლემა არ შეუქმნია, იმიტომ რომ პატარა ბავშვი არ საუბრობს, არ ლაპარაკობს, ის ტირის და სხვადასხვა ემოციებით გაწოდის იმას, რაც უნდა და სურს, ანუ ამის პრობლემა არ მქონია. მითუმეტეს ჩემი ყველაზე რთული პრობლემა არის ის, რომ რამოდენიმე რომ ლაპარაკობს, ბევრი მაშინ მიჭირს გაგება და ბავშვთან ერთად იმდენად არა. ეხლა როცა აპარატები ჩავიდგი, ბავშვით ემოციურად აა განწყობილი, გიკათია, გესმის, მეკითხება, აუ რა კარგია, უხარია. ამ ხნის განმავლობაში გავიცანი მეგობრები, რომლებიც არიან სმენა დაქვეითებულები, რომლებიც სწავლობენ, მკითხე მათ, მათი საუნივერსიტეტო გამოცდილება და გამისიარეს და რატომღაც მეც გამიჩნდა სურვილი. ჩემით მეცადინეობდი, რამოდენიმე წლიანი პაუზის შემდეგ მაინც მოვახერხე ჩაბარება. სემინარის დროს შემიძლია სემინარი დავწერო. დავწერო და ისე გადავგზავნო. სუბტიტრები მაინც გჭირდება. თანაბრად რატომ უნდა მიწერდეს წერა? როცა არსებობს ინგლისურად სუბტიტრები, ხო შეიძლება რომ ვინმე მამასე ისრუნოს, რომ იყოს ქართულადაც. ქსეროქსზე ვიყავი და ვერ გავიგე რა მითხრეს. და პოლეს მკითხა რომ ქალბატონო თქვენ ქართული გესმითო და როდესაც ვერ გავიგე ეს ავდექიზე წამოვედი ბანკში, როდესაც ვიყავ იმის სულე რაღაცა ვერ გავიგე და ვუთხარი ბანკის ოპერატორს არ მესმის და პირბადე უნდა ჩამოიწიეთ მეთქე, რა თქმა უნდა, ჩამოიწიე და ასევე დამიწერა. ჩვენთვის ძალიან რთულია სმენა დაქვეითებული ადამიანებისთვის პირბადეში მოსმენა. უმეტესობა, რომლებსაც გერების გარჩევის პრობლემა გვაქვს, ტუჩის მოძრაობაზე ხვდებით, რას გვეუბნებიან და ამ პრიმბადემ ხო დაგწოვა მძიმე რეალობის წინ. როდესაც უკვე ბავშვი გაიზარდა და გამოსვლა დავიწყე ხალხთან ურთიერთობა, თავისთავად მეც მომინდა, რომ სადმე მემუშავა. ხაცა მინდა ისეთი რამე მონახო, სადაც ანუ ამ ყურებთან შევაბარდებ. რაღაცა ორგანიზაციაში მშურს მაგალითად მუშაობა, სადაც ამ პრობლემებზე ვიმუშავე. სოციალური პაკეტი, რომელიც არის 100 ლარი, არ არის საკმარისი იმისთვის, რომ განსაკუთრებით დედისთვის, რომელიც არის მარტოხელა დედა, უზრუნველი გაყატოს საკუთარი თავი და ასევე შვილით. ვურჩევდი მშობლებსაც და ბავშვებსაც, რომ არასდროს არ დამალონ ის. განსაკუთრებით მშობლებმა არ უთხრან ბავშვებს, რომ არ გამოჩნდეს და რამე. გადაწყვეტილი მაქვს, რომ როცა უნივერსიტეტში წავალ, აუცილებლად ავიწევთ მე, რომ ჩემი აპარატები გამოჩნდეს, იმიტომ რომ ძალიან მელამაზება.